დღეს ჩვენ გვაქვს სისტემაში დაგეგმილი დაწესებული ტრენინგის დღე, პარასკევია და ვიმუშავებთ დღეს ახალი პარტნიორებისათვის, რომლებსაც აინტერესებს ჩვენი პლატფორმა უფრო სიღრმისეულად გაიცნონ. არიან ჩვენთან ახალი პარტნიორები, რომლებიც პლატფორმაზე რეგისტრაციის შემდგომ რაღაცებში გაერკვნენ, მაგრამ არი დეტალები, რომელიც მათ არ იციან, ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს ვისაუბრო მათთვის. პირველ რიგში მინდა აქვე შეგახსენოთ, მეგობრებო, რომ კომპანია Skyward Community, რომელიც რებრენდინგის შემდეგ არის წოდებული, ერთი წელიწადია უკვე ამ სახელწოდებით, 2014 წლიდან მუშაობს ეს პლატფორმა, კონკრეტულად Skyward Community-ს პლატფორმა მუშაობს კონკრეტულად სააქციო პაკეტების ანატოლი ივინსკის 32%-ის აქციების გაყიდვის საკითხებზე. თუმცა ამ პლატფორმაზე, მეგობრებო, ბევრი სხვა სიახლეები გაჩნდება ძალიან მალე. ეხლა არის უკვე თითქმის გამოცხადებული უკვე, რომ მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილია და წინასწარ შეგვატყობინებენ და გაგვაგებინებენ, როდესაც დაიგეგმება უკვე მე-15 ეტაპის დასაწყისი და ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. 15 ეტაპად იყო დაყოფილი პროექტი, ეხლა ვართ მე-14 ეტაპზე და ამ ერთ ეტაპზე, რაც არის დარჩენილი სააქციო პაკეტები, ამაზე არის საუბარი, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს პლატფორმაზე და ამ პლატფორმაზე თვითოული ახალი პარტნიორი ვინ შედის, თუ კი შევა ინვესტიციების განყოფილებაში, იქ გაეცნება საინვესტიციო შეთავაზებებს. აუცილებელი, რომ იქ უნდა ინახოს. ყველა ახალ პარტნიორს ჩვენ ვეუბნებით, რომ აუცილებლად უნდა გააკეთოს რეგისტრაცია, სანამ პარტნიორი გახდება, მოკლედ, მანამდე, ხო? ვეუბნებით, რომ უნდა გააკეთოს რეგისტრაცია იმისათვის, რომ უფრო სიღრმისეულად გაეცნოს ჩვენ კომპანიას. ამ ბოლო ხანებში, ბოლო პერიოდში, ასე ვთქვათ, გაზაფხულზეც მუშაობდით ჩვენ ლიდო გენერაციის სისტემით, მაგრამ ეხლა შემოდგომაზე რაც დავიწყეთ მუშაობა, ძალიან აქტიურად რეკლამების შემდეგ ძალიან აქტიურად არის ჩართული პროცესი ამ კუთხით სოციალური ქსელებიდან და ძალიან ბევრი კლიენტი, ასე ვთქვათ, გვეხმაურება, პირადად მე მესიჯებიც მომდის ხოლმე მათგან და დაინტერესებული აუდიტორია პირველ რიგში ამას კითხულობს, სად შეიძლება იყოს გარანტიები, სად შეიძლება ვნახო დოკუმენტაცია, სად შეიძლება გავეცნო საინვესტიციო წინადადებებს და ასე შემდეგ. მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვათ, ერთადერთი მისამართი აქვს ჩვენ კომპანიას Skyward Community, ეს არის ჩვენი პლატფორმა, მეგობრებო, და ყველა ადამიანი უნდა წავიყვანოთ მაგ პლატფორმისკენ. ხო, ყველა უნდა წავიყვანოთ პლატფორმაზე რეგისტრაციისკენ, იმიტომ რომ გაეცნონ რასაც შეძლებენ და რასაც ვერ შეძლებენ, შემდეგ ჩვენ ვერთვებით პარტნიორები, ლიდერთა საბჭო, რომ მათ გაუკეთოთ პატარა ექსკურსია ამ პლატფორმაზე და ყველა დეტალში შევიყვანოთ, ყველა მენიუს, ყველა ნაწილში და გავარკვიოთ, თუ რას იძლევა ეს პლატფორმა. ძალიან, ასე ვთქვათ, ძვირფასი პლატფორმა არის იმისათვის, რომ ადამიანი კარგად გაერკვეს ამ საკითხებში. თუმცა ამის გარდა ჩვენ სისტემაში სულ ვაცხადებ მე ამას ყველა ჩემ გამოსვლაზე, მაგრამ კიდევ უნდა გამოვაცხადო, გვემატება თითო ორი პარტნიორი ყოველ პარასკევს და მათ უნდა იცოდნენ, რომ კომპანიას კონკრეტულად საქართველოში, რამდენადაც ჩვენ აქ მუშაობთ ამჟამად, კონკრეტულად საქართველოში და ყველა ქვეყანაშიც არის იგივე, აქვს უძლიერესი სისტემა, რომელიც აძლევს ნებისმიერ ახალ პარტნიორს საშუალებას პარასკევს მოისმინოს პრეზენტაცია, ვებინარი აი ასეთ პლატფორმაზე, სადაც ვართ მიროპოლისის პლატფორმაზე, პარასკევს მოისმინოს 4 შაბათს, უკაცრავად 4 შაბათს მოისმინოს პრეზენტაცია მიროპოლისის პლატფორმაზე, პარასკევს მოისმინოს ტრენინგი ახლებისათვის ასევე მიროპოლისის პლატფორმაზე, კვირას მოისმინოს საღამოს 9 საათზე, სისტემატიურად არის, მეგობრებო, 9 საათზე არის მოკლე პრეზენტაცია საინფორმაციო კითხვა-პასუხის რეჟიმში. ეს არის ყველაზე კარგი ფორმატი, ჩემი აზრით ასეა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უცხო ახალი ადამიანი ამ Zoom-ის პლატფორმაზე რო შემოდის, ნახულობს აბსოლუტურ გარემოს, ბიზნეს გარემოს, რომელშიც ჩვენ მუშაობთ. იქ არის ამ გარემოში ჩვენი საზოგადოება, ჩვენი აქციონერები, ჩვენი პარტნიორები, ლიდერთა საბჭო, მეცვესრები ხოლმე ამას ყოველთვის და ეს ადამიანები ახალი, ეს იქნება სანაცნობო წრიდან, თუ ეს იქნება ცივი კონტაქტი, თუ ეს იქნება სოციალური ქსელებიდან მოსული ლიდები, ხო? ისინი მთლიანად ნახულობენ აი ამ ჯანსაღ გარემოს, რომელიც ჩვენ გვაქვს საქართველოში და ნდობის ფაქტორი უფრო მატულობს და მათი გადაწყვეტილებები არის უფრო მოკლე
რომ მოკლე ვადაში ხდება და ამის მომსწრენი ჩვენ სწორედაც გავხდით აი ბოლო ხანებში ძალიან ბევრი ახალი პარტნიორი შემოგვემატა და ჩვენც ეს სისტემა ასე ვთქვათ აღალ დონეზე დავაყენეთ და ყოველ კვირა ჩვენ არც ერთ პრეზენტაციას არ ვტოვებთ ყოველთვის ტარდება ავტომატურ რეჟიმში ეს არის პირდაპირი ლაიფი სადაც ადამიან შეუძლია შემოვიდეს და იმ მომენტისთვის ყველა სიახლე მოისმინოს უნიკალური მინდა გითხრათ აი ეს სისტემა გვაქვს სხვათა შორის აი ეს დანერგა კომპანიის მართლობითმა საბჭომ სხვადასხვა ქვეყანაში დიდ ტელეხიდებს აკეთებდნენ ხო სხვადასხვა რამდენიმე ქვეყანა ჩაერთვებოდა მეორე ჩაერთვებოდა მართლობითი საბჭოს წევრები ან ყველა ან ორი ან ერთი მინიმუმ და ასეთი სახით სხვადასხვა ქვეყანებთან გადიოდა აი ეს ტელეხიდები და ძალიან დიდი ნაყოფი გამოიღო თუმცა ეს ის ამას არ ნიშნავდა რომ სულ მორიგეები ყოფილიყო ყველა ქვეყანაში და ყველა ტელეხიდებზე ჩვენი დირექტორთა საბჭოს წევრები შეუძლებელია ხო ადამიანი ასე დატვირთო მაგრამ მათ გზა გაგვიკვალეს ამ კუთხით ჩვენ მივხვდით რომ ეს უნდა გაგვემეორებინა და ძალიან კარგად და არაჩვეულებრივად დავაყენეთ ეს სისტემა ასე რომ ნებისმიერ ადამიანს უთხარით რომ ჩვენ ეს სისტემა გვაქვს და ის ბარიერი არ უნდა გქონდეთ რომ თქვათ კითხვა გაუჩნდება და თეობით უნდა ელოდოს რაღაცას რომ პასუხი მიიღოს ნამდვილად არ არის ესე თუმცა თვითონ კომპანიაზე პლატფორმაზეც არის ტელეფონი Skype-ში პირდაპირი ტელეფონი, აგრეთვე ნომერი შეგიძლიათ დარეკოთ, პირდაპირ პლატფორმიდან დარეკოთ და უფასო აზარი, Skype-ზეც ასია და დასვით ნებისმიერი შეკითხვა. თქვენ არის სპეციალური სამსახურის ძირითად ოფისში, საიდანაც გიპასუხებთ ოპერატორიც, გიპასუხებთ სპეციალისტით, გიპასუხებთ იურიდიული კონსულტანტით, ფინანსური კონსულტანტით და ყველა თქვენ შეკითხოს პასუხს გასცემენ და ასევე ტექნიკური მხარდაჭერის სამსახური არსებობს იქ და იქ საერთოდ ძალიან ძლიერი ცენტრალიზებული ოფისი გვაქვს მოსკოვში. Ну, მოსკოვშია ეს ტერიტორიულად, ისე ვინც არ იცის, გეტყვით, რომ ჩვენ ძირითადი სათავო ოფისი ანატოლი იუნიცკი, სადაც ხელმძღვანელობს 1500-მდე საშტატო ერთეულით ორგანიზაცია, სადაც საკონსტრუქტორო ბიუროა და ბევრი სხვა კიდე დაკავშირებული კონკრეტულად შენობებთან, ეს არის მეგობრებო მინსკში. სათავო ოფისი 12 სართულიანი შენობა საკუთრებაა კომპანიის. ასევე არის წარმოება მინსკში, ასევე არის მინსკიდან 50 კილომეტრში მარინა გორკა ტექნოპარკი, სადაც არის რამდენიმე სისტემა ოფიციალურად შეგიძლიათ ჩახვიდეთ, ნახოთ, ჩაჯდეთ, იგზნოთ ამ ტრანსპორტის ყველა სიკეთე და ასე ვთქვათ სერვისი. ასე რომ ასე. აი ეს ყველაფერი ძალიან მოკლედ თქვი, თუმცა კიდევ უფრო ბევრი არის საქმე და სალაპარაკო, მაგრამ ჩვენ ახლა გადავიდეთ სატრენინგო მასალაზე. რომელიც დაგვაკვალიანებს და მოგცემს ასე ვთქვათ ძალიან კარგ საინტერესო ინფორმაციას, როგორ შეიძლება გადავადგათ მარტივი ნაბიჯები. მარტივი ნაბიჯები და ეს იყოს ასე ვთქვათ უკაცრავად ახლავე მარტივი ნაბიჯები გავაკეთოთ და მოგცეს ძალიან დიდი შედეგი აი მარტივმა ნაბიჯებმა. ხო, აი ასე. ასე ქვია ჩვენ სატრენინგო მასალას მარტივი ნაბიჯები წარმატებისთვის მეგობრებო და სწორედ ასეთი წარმატებები რომელიც ამ მარტივმა ნაბიჯებმა გავაკეთებინა ვართ მაგალითები თვითონი ჩვენთაგანი პარტნიორი მაგალითები ვართ ამის. ამის მაგალითებია ვართ საქართველოს ლიდერთა საბჭოს წევრები, ახალი პარტნიორები, ასეთი მაგალითები არის ასეთი მარტივი ნაბიჯებით რომ განვითარდნენ და გააკეთეს თავიანთი სისტემები ქართველობა იტალიაში ქართველები ამერიკაში, ქართველები თურქეთში და თურქი პარტნიორები წყავს, ხო? და არა მარტო, ასევე პოლონეთში, ასევე საფრანგეთში ჩვენი პარტნიორები და მინდა გითხრათ აქვე სიამაყი და მადლობაც მოუხადოთ ჩვენს ინვესტორებს, რომ აი ეს ქართველები, რომლებიც ძალიან აქტიურად ცხოვრობენ საქართველოში, ძალიან აქტიურად მოღვაწეობენ საზღვრებს გარეთ და ეხმარებიან თავიანთ ოჯახებს და ასე შემდეგ, აი ეს ადამიანები სადაც არ უნდა წავიდნენ იმდენად აქტიური ასე ვთქვათ კადრია კომპანიისთვის რომ ისინი ვითარდებიან, სწავლობენ, ახალ განვითარების ტრენინგებში არიან პირადად ჩემთან იმისათვის რომ უფრო გაძლიერდნენ და გახდნენ კვალიფიციური პარტნიორები, გახდნენ კვალიფიციური ტრენერები და სპიკერები და ეს შეთავაზებები ყველაფერი აქვთ ჩვენგან კომპანიისგან და მათ აქვთ სტიმული რომ იმუშაონ. ასე რომ ყველა ახალი ასე ვთქვათ, შემოერთებული პარტნიორი, ვინც არიან, ხო, ჩვენთან არის საკმაოდ დიდი мотиваციით, რომ მათ აკეთონ დიდი საქმე.
ასე რომ ასე. Моклет, мეგობრებო, ჩვენ სისტემაში 2014 წლიდან, როდესაც დაიწყო краудინესტიკის მეთოდით მუშაობა ჩვენმა პლატფორმამ, თავიდან ეს არ იყო შემოთავაზებული მარკეტინგული სისტემა, თუმცა ერთი წლის განმავლობაში შემუშავდა სპეციალური მარკეტინგი თითოეულ ინვესტორს გაუკეთეს мотиваცია იმით, რომ თუ კი ის ადამიანი, ვინც იქნებოდა თვითონ ინვესტორი, აქციონერი, ხომ? გაუკეთებდა რეკომენდაციას და ასე ვთქვათ, ძალიან მარტივად ვთქვათ, რეკლამას გაუკეთებდა ჩვენ კომპანიას და ჩვენს საინვესტიციო ფონდს, მას მისცემდა იუნიცკი ანაზღაურება. სხვათა შორის ანატოლი იუნიცკი ყოველ წელიწადს, როდესაც ეკოფესტივალზე ხდება თავის ინვესტორებს, ამას ყოველთვის აღნიშნავს. აი თქვენ რომ ნახოთ რომელიმე ინტერვიუ მაინც ანატოლი იუნიცკის, ამ ინტერვიუში არ არსებობს, რომ ბატონო ანატოლი იუნიცკი მართვას, რომ ჩვენი ინვესტორები მე მათ ჩემ უდიდეს პატივს და ისინი იღებენ დამსახურებულ ანაზღაურებას თავისი შრომისთვის, იმიტომ რომ ამ ინვესტორების, ასე ვთქვათ, ამ ინვესტორების შრომის შედეგია დღეს რაც არსებობს Skyway-ში, დღეს რომ არსებობს ეკოტექნოპარკი მინსკში, დღეს რომ არსებობს ესეთი განვითარებული კომპანია და უდიდეს მადლობას უხდის ადამიანებს ამისათვის, უდიდეს მადლობას. და ეს მადლობა არ ამარტო არის სიტყვერი, არამედ ფინანსური მადლობაც არის ეს. აი ეს არის დამსახურებული ანაზღაურება, რომელსაც კომპანია უხდის პარტნიორებს, ვინც ადასტურებს პარტნიორულ პროგრამას. პარტნიორულ პროგრამაში მეგობრებო არის შეყვანილი სისტემა, რომელიც საშუალებას აძლევს ნებისმიერ პარტნიორს თანხის გამომუშავების. მანამ სანამ ავიღებ დივიდენდებს, მანამ სანამ გავა ბირჟაზე კომპანია, ნებისმიერ შემოსულ ახალ პარტნიორს აქ უფლება, საშუალება, შესაძლებლობა, ხარდაჭერა და ამ ყველაფრის საფუძველზე მათ შეუძლიათ რომ თანხის გამომუშავებაზე აქაც იმუშაონ. ეს თანხა არის, მეგობრებო, შუამავალი აგენტის ანაზღაურება. შუამავალი აგენტი დღეს თუ გავყვებით ამ პროფესიულ დასახელებას, შუამავალი აგენტი ყავს დღეს ძალიან ბევრ კომპანიას. ასეთი აგენტები ყავს საბანკო სისტემას, ასეთი აგენტები ყავს სამშენებლო სისტემას, ხო და ძალიან ბევრ სისტემას. საფთიაქო სისტემასაც, სამედიცინო სფეროსაც, ხო? აბსოლუტურად ყველგან მუშაობენ აგენტები, რომლებიც ანვითარებენ და ყიდიან იმ პროდუქციას, რომელიც ამას ევალება ამ კომპანიის კუთხით, ხო? აი ნახეთ ახლა რას აკეთებს ჩვენი აგენტი, ჩვენი პარტნიორი, რომელიც თვითონ არის ინვესტორი. მას აქვს უკვე საჩუქრად კომპანიისგან, რა თქმა უნდა, თავისი თანხებით იყიდა, მაგრამ საჩუქარია, როდესაც დღეს შენ შეგიძლია შეიძინო შენთვის აქციო პაკეტი, რომელიც სულ მოკლე ხანში, რაღაც პერიოდის შემდეგ მოგიტანს უდიდეს სარგებელს. ეს უკვე არის ძალიან დიდი საჩუქარი, იმიტომ რომ ჩვენ შეგვეძლო ასეთ აგენტებად აგვეყვანა გასაუბრების საფუძველზე ადამიანები, რომლებიც თანახმა იქნებოდა რომ ჩვენთან ეთანამშრომლად. ჩვენ გასაუბრების მანძილზე, შემდეგ როდესაც მოვიყვანეთ სტაჟირების მანძილზე, ჩვენ შეგვეძლო მათთვის გვესწავლებინა კარგი ლაპარაკი, პრეზენტაციის ჩატარება, ხო, კლიენტების მოზიდვა, ინვესტიციების გაკეთება, ყველა ტექნიკური საკითხი და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ეს არ გავაკეთეთ პირიქით. ჩვენ მივეცით შანსი, ამ სიტყვას გამოვიყენებ, იმიტომ რომ ესეთი შანსი ყოველთვის არ არის. ეს შანსი მივეცით ჩვენს პარტნიორებს, ინვესტორებს. და დღეს ინვესტორები, სხვათა შორის, აი ეს ინვესტორები, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა ქვეყანაში და ასევე საქართველოში, ასრულებენ კიდე სხვა ფუნქციასაც. აი მაგალითად, ლიდო გენერაციის ნაწილში მათაც იგივე ოპერატორის ფუნქცია აქვთ. ოპერატორები, რომლებიც თვითონ ინვესტორები არიან, და მათ შეუძლიათ მოზიდული ინვესტიციები, რომელიც სოციალური ქსელები თვითონ მოდიან ადამიანებისაც ეს აინტერესებს, აი ეს ინვესტიციები იყოს მათი შემოსავლის წყარო. ეს ადამიანები, ეს ლიდები, აი ეს თელი სისტემა შექმნილი და ეხლა სხვათა შორის კიდევ უფრო გაძლიერდა ეს სისტემა. ეხლა ველოდებით სიახლეს ამ კუთხით, ალბათ შემდეგ ტრენინგისთვის უკვე შემეძლება რომ ეს გასწავლოთ, გამოვაცხადო და ნუ მოკლედ არ გაუსწრებ მოვლენებს, ასე ვთქვათ, ხო? ძალიან ბევრი სიახლებია დაგეგმილი. ახლა მე მინდოდა მესაუბრა იმ საკითხებზე, როგორ შეიძლება ჩვენმა პარტნიორმა შეძლოს თანხის გამომუშავება მანამ სანამ იქნება დივიდენდები და ჩვენი სარგებელი და ასე შემდეგ, რის რა კუთხით და ჩვენ აქციები შევიძინეთ, ხო? რეგისტრაცია ჩვენთან დაკავშირებულია, მეგობრებო, პარტნიორული პროგრამის ნაწილში არის სპეციალური ლენდინგები, სპეციალური ბმულები,
რომელიც გამზადებული პრეზენტაციით უბრალოდ აკეთებ კოპირებას და უგზავნი შესახლობელს. აი ამ ძალიან მარტივი ნაბიჯით შეგიძლიათ ადამიანს გააგებინოთ ამ შესახებ. Თუ მაგალითად ეს პიროვნებები, ეს ლიდები თუ ვინც არ უნდა იყოს თქვენი ნაცნობები თუ მეგობრები თუ ახლობლები, თუ ეს ადამიანები თქვენი ახლობლები არიან და თქვენ გინდათ რომ ის ადამიანები დაარეგისტრიროთ, მათი რეგისტრაცია მოხდება პირდაპირ პირველ ხაზში, ასე ქვია, შენი პირადი რეკომენდაციით, შენი პირადი ბმულით, შენი პირადი ლენდინგით. მაგრამ თუ კი ეს ადამიანების გადაწყვეტავენ, რომ ასეთი მეთოდით საშრომო აგენტის როლი შეითავსონ იმისთვის, რომ კიდევ დამატებითი შემოსავალი ჰქონდეთ, ხო? მაშინ ესენი იქნებიან თქვენი მეორე, მესამე, მეოთხე და ასე შემდეგ ორგანიზაციის განვითარების საფუძველი გექნებათ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ვიცოდეთ, იმიტომ რომ აქვე უნდა ვთქვათ, რომ პირველ დონეზე რეგისტრირებული პარტნიორი არის თქვენთვის შემოსავალი 15% და ორგანიზაციიდან შემოსული ბონუსები და ანაზღაურების გეგმა იძლევა კვალიფიკაციების მიხედვით შემოსავალს. ესე იგი, მაგალითად, შეიძლება იყოს 7%, შეიძლება 5% გადახდილი ინვესტიციის თანხიდან კომპანია ოფიციალურად გირიცხავს ამას პლატფორმაზე. აბსოლუტურად არის ტექნიკურად ძალიან მოგვარებული ეს საკითხი. პირდაპირ პლატფორმაზე შემოგვდით ბონუსები, როდესაც თქვენ მუშაობთ ამ კუთხით. იმის და მიხედვით არის ბონუსი, რამდენი ხდება გადახდა განმადების, ან მთლიანი გადახდა თუ ხდება მთლიანი თანხის 15%-ია. თუ ეს ხდება განმადებებით, თქვათ მოზიდული ინვესტიცია, გაკეთდა კონტრაქტი, გაფორმდა, დაიჯავშნა პირველი თვე და გაფორმდა განმადებების სისტემა, ესე გამოდის, რომ თქვენ 5 თვის განმავლობაში, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, აქამდე იყო 10 თვე, ახლა იქნება მაშინდან 5 თვის განმადებები, ალბათ ხალგრძელვადიანი უკვე აღარ იქნება, გასაგებია რომ 15 ეტაპზე გადავდივარ და ეს უნდა გვეტყობოდეს ნამდვილად. მეგობრებო, და ძალიან სასიხარულო ამბავია ეს, ხო? 5 თვის განმავლობაში ფაქტიურად სტაბილური შემოსავალი იქნება ადამიანი. ეს სტაბილური შემოსავალი არის 15%, 7%, 6%, 5% და ასე თქვა, თუ კი ორგანიზაციას ქმნით, ამ ორგანიზაციიდან შემოსული ყველა დონიდან პროცენტი საკმაოდ სოლიდური თანხა გროვდება და არის როგორც ხელფასი სტაბილური. თუნდაც რომ ავიღოთ 5 თვის სტაბილურობა, ეს არის უდიდესი, მე ვფიქრობ, დღეს საქართველოში ეს არის ძალიან დიდი გარანტია იმისი, რომ თქვენ 5 თვის განმავლობაში გექნებათ ხელფასი, თქოთ, ხო? 5 თვე სანამ გავა, შეგიძლიათ ახალი რეგისტრაციები გააკეთოთ, ახალი კონტრაქტები შექმნათ, ახალი ინვესტიციები მოიზიდოთ და კიდევ გაიხანგრძლივოთ კიდევ 5 თვით, მერე კიდევ 5 თვით და ასე შემდეგ. თუ ჩვენ რეალობას შევადარებთ, მეგობრებო, ის რომ ეს კომპანია 2014 წლიდან ანაზღაურების გეგმაში სიკეთე და პლუსები თუ დაუმატებია, თორე გამოკლებით არაფერი გამოკლებია. პირიქით იზრდება ჩვენი შემოსავლები, ხო? არასოდეს არ ყოფილა, რომ არ გადახდილიყო ეს თანხა. ამდენი წლის განმავლობაში ყველაფერი სტაბილურად კეთდება და მივდივართ უფრო წინ და წინ. ასე მივედით 15 ეტაპამდე და გასაგებია, რომ ეს გზა უკვე გავლილია. დღეს მოსული პარტნიორებისთვის არის უნიკალური პერიოდი, მინდა გითხრათ და მოგილოცოთ, რომ კარგ დროს მოხვედით. აი ეს მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თქვენთვის მოლოდინის რეჟიმი სულ ალბათ ერთი ეტაპი იქნება. თუმცა ამ ეტაპს რამდენი თვე აქვს ხანგრძლივობა, ესეც არ ვიცით. შეიძლება იყოს რამდენიმე თვე, შეიძლება იყოს ერთი წელი მაქსიმუმ და ასე რომ ძალიან ცოტა ლოდინი დაგჭირდებათ იმისათვის, რომ 15 ეტაპი დასრულდეს და კომპანია აბსოლუტურად ახალ ტალღაზე, ახალ რელსებზე გადავიდეს და როგორც ჩემთვის ცნობილია, როგორც მე კურატორი გახავართ საქართველოს რეგიონალური განვითარების, რომ 15 ეტაპის მერე ახალი შეთავაზებები, პროდუქტები და საერთოდ ეს პლატფორმა იმუშავებს ძალიან აქტიურად ეთავაზებათ ჩვენს ინვესტორებს. ასე რომ თუ კი მოხვედით, მობძანდით, მოგეწონათ ეს პროექტი, გახდით ინვესტორები, ეცადეთ მეგობრებო, რომ თქვენი ორგანიზაციები შექმნათ. იმიტომ რომ 15 ეტაპი რომ დამთავრდება, ეს ორგანიზაციები, რაზედაც იმუშავებენ, თქვენთვის იქნება სულ შემოსავალი. ეს ასეთი უნიკალური პლატფორმაა. მოკლედ, რეგისტრაცია, მეგობრებო, უკავშირდება სწორედ დაპატიჟებას, უკავშირდება ინფორმაციის მიცემას, უკავშირდება იგივე სოციალურ ქსელებში ჩვენ რეკლამას და რატომაც არა, როგორც კი დაიწყო პანდემია, კომპანია ესევე გადავიდა უკვე იმ რელსებზე, რასაც მთელი მსოფლიო აკეთებს დღესაც და პანდემიის დაწყებიდან ჩაეშვა პირდაპირ ის ყველაფერი ონლაინში რა გადასულიყო და რა თქმა უნდა, ჩვენი კომპანია განვითარების, ახალი ტექნოლოგიების, სიახლეების და არ ვიცი კიდე რა დავარქვა, ესეთი უნიკალური კომპანიაა და
მათ დრო არ დაუკარგავთ და იმ წუთში გადავიდა ეს სოციალურ ქსელებში ჩვენი რეკლამა და იქიდან მოყოლებული ძალიან ბევრი ქვეყანა დღეს ვითარდება, აკეთებენ ძალიან დიდ ბრუნვებს, იყიდება ჩვენი პაკეტები, ამიტომაც ასე სწრაფად მთავრდება უკვე მე-14 ეტაპი და მოკლედ ძალიან დიდი განვითარება ნახა. აი ეს ყველაფერი არის სულ რაღაცა 4 ნაბიჯიანი მუშაობი და ეს სულ რაღაც 4 ნაბიჯი რა არის, მეგობრებო? რატომ ამბობთ, რომ ეს არის მარტივი ნაბიჯები და შენ უკვე წარმატებას ღებულობ? ძალიან მარტივია იმ კუთხით, რომ დაუპატიჟოთ ადამიანი, სადვე პატიჟებით. არაფერს ახსნა არ ჭირდება უკვე ზედმეტად, იმიტომ რომ დღეს რეალურად მიწაზე ქვეყნებში ჩვენი სატრანსპორტო სისტემები უკვე შენდება. უბრალოდ რომ ვიდეო აჩვენოთ ის, რაც არსებულია მარინა გორკაში და ის, რაც რეალურად ხორციელდება და შენდება არაბეთის ემირატებში, კერძოდ საჟაში, ამერიკის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე და სამი ახალი პროექტი, რომელიც უკვე გამოაქვეყნა კომპანიამ იანგიდან, მხოლოდ ესეც შეიძლება გახდეს სამოტივაციო თემა ნებისმიერი კლიენტისათვის. მხოლოდ ესეც კი არის საკმარისი, ჩვენ რო სულ დაწვრილებით პრეზენტაციები არ მოვყვეთ. თუმცა ჩვენ ამას მაინც ვაკეთებთ დაპატიჟებისას, ჩვენ არც ვატარებთ პრეზენტაციებს, ვეუბნებით რომ მოგაწოდებ მასალებს, ვიდეო მასალას, შეხედე, ნახე და რომ დაინტერესდები, მე და შენ დავილაპარაკებთ. წარმოიდგინეთ, პირველი, აი ეს პირველი ნაბიჯი, შეგიძლია სულ ორ წინადადებაში ჩატიოთ. მეორე ნაბიჯი შეგიძლია საერთოდ ხმარა მოიღოთ და გაუგზავნოთ მასალ, რასაც ადამიანი ნახავს. ეს არის ვიდეო მასალა, ვიდეო ფილმები მოკლე ძალიან და ასევე პლატფორმაზე მოცემული ლენდინგი. ეს არის რეფერალური ბული, რომელსაც ნებისმიერი თქვენთაგან მიიღებდით რეგისტრაციისთვის და აი ამ რეფერალურ ბულში არის ძალიან დიდი ინფორმაცია. თავისი დოკუმენტაციით, თავისი ვიდეო მასალით, თავისი სურათით, სლაიდით, ყველაფერია, მეგობრებო, ძალიან დახვეწილი ლენდინგია. ამიტომ პირველი ნაბიჯი არის, რომ დაველაპარაკებით ადამიანს კონტაქტზე რომ გავიდეთ, მეორე არის აი ეს მასალა რომ ნახოს, მეგობრებო, და აქ მესამე ნაბიჯზე მიდის უკვე საუბარი ძალიან სერიოზული დაინტერესებიდან გამომდინარე. მაგალითად, შეგვიძლია ადამიანს შევეკითხოთ, თქვენ და ყველა დაინტერესებულია ჩვენი პროექტით, რომ წკითხოთ დაინტერესდით ჩვენი პროექტით, არასოდეს არ წამოვა იქიდან არა. იმიტომ რომ ეს ისეთი სიახლეა, ეს ისეთი ტექნოლოგიებია, ისეთ ეპოქაში ვართ, ისეთ პერიოდშია მთელი მსოფლიო, რომ ამ ტრანსპორტის სისტემებზე უდიდესი მოთხოვნა წამოვიდა და ბევრი ლაპარაკი ფაქტურად აღარც კი გჭირდება ჩვენ. აი ამ ეტაპზე მოდიხართ, თქვენ ვინც ხართ ახლები, ამ ეტაპზე მოდიხართ და აი ასეთ ეტაპზე შემოდიხართ კომპანიაში. უნიკალური პერიოდია, მინ დაკითხოთ. თქვენზე მუშაობს მთელი კომპანია. აი ესე გამოდის ამ ახალ ადამიანებზე, მუშაობს, ყველაფერი შექმნილია, ყველაფერი გაკეთებულია, ყველაფერი მოცემულია. არაფერი არ გჭირდებათ ამისათვის. უბრალოდ უნდა გქონდეთ სურვილი, რომ მალე გაკეთდეს, სურვილი, რომ სხვამაც გაიგოს თქვენს გარდა და ყველაფერი არის კარგად. გამიგეთ? და აი მესამე ნაბიჯი ნიშნავს, რომ ჩვენ ამ ადამიანთან შეგვიძლია კითხვა-პასუხის რეჟიმში ვიმუშაოთ. თუ მაგალითად, აქაც კი კითხვა-პასუხის რეჟიმში თქვენც ახალი ხართ, არ იცით, რაღაცა პატარა ბარიერი გაქვთ, შიში გაქვთ, რომ ადამიანს ვერ უპასუხებთ კითხვებს, მე წეღან ყოველი პარასკევის ტრენინგის დაწყების წინ ყოველთვის ვაცხადებ ჩვენი სისტემის შესახებ ინფორმაციას, ვაძლევ ყველას, რომ ამ დღეს ეს არის, ამ დღეს ეს არის. აი აქ უკვე შეგიძლიათ პირდაპირ ადამიანი შემოიყვანოთ, როცა ვიდეო მასალას ნანახიათ და ყველაფერი კვირის პრეზენტაციაზე. და კვირის მიმოხილით პრეზენტაცია არის 15-20 წუთი, მეტი არ არის ეს, დამღლელი არ არის, იმიტომ რომ იქ არ შემოდის აბსოლუტურად სტერილური ადამიანი და აბსოლუტურად ახალი. მას მინიმუმ მასალა ნანახია, ხო? და მინიმუმ რეგისტრაცია გავლილი აქვს. აი ამ მესამე ნაბიჯზე, ესე იგი, ადამიანს ეუბნები, რომ კარგი, გაინტერესებს ამ კუთხით, რა კუთხით გინდა ვისაუბროთ? ადამიანს ეკითხებით, რა კუთხით ვისაუბროთ მე და თქვენ? რა კუთხით უფრო ხართ დაინტერესებული? რა მიმართულება უფრო გინდათ? ვიღაცა იტყვის, მე ტექნოლოგიები მაინტერესებს, ვიღაცა იტყვის, მე ფინანსები მაინტერესებს, ვიღაცა იტყვის, როგორც მივხვდი საინვესტიციო კომპანია და მაინტერესებს, როგორ შეიძლება ინვესტიციების გაკეთება. მივხვდით, აქ ბევრი მიმართულება შეიძლება დაასახელოს ადამიანმა. მაგრამ თქვენ მარტო კითხვებს ვართ, თუ თქვენ არიცით ამ მიმართულებების კონკრეტული ინფორმაციის მიცემა და ადამიანს ეუბნებით, აი სწორედაც თქვენ რა ინფორმაციას გაინტერესებთ და რა მიმართულებას თქვენ გაინტერესებთ, ამისათვის თქვენ კვირას საღამოს 9:00-ზე შეგიძლიათ შემოხვიდეთ Zoom-ის პლატფორმაზე, მოისმინოთ ეს ინფორმაცია, რაც თქვენ გაინტერესებთ, დასვათ თქვენი კითხვები, იქ მიიღებთ ლაივში პირდაპირ პასუხებს და
პლუს ნახავთ გუნდს, რომელიც საქართველოში მუშაობს. აი ამაზე უკეთესი რა უნდა უთხრა ადამიანს ახალს, რომ ის არ დაინტერესდეს, არ არსებობს. ყველა ძალიან ინტერესდება, შემოდის ეს ადამიანი კვირის ზუმის პრეზენტაციაზე, თუ ოთხშაბათი უფრო ახლოს არის, შეგიძლიათ ოთხშაბათის პრეზენტაციაზე დაბადიჟოთ ეს ადამიანი და მე კიდევ გაესაუბროთ და კიდევ კვირასაც დაბადიჟოთ და კითხვების დასვას, ხო? მოკლედ, იმდენი ინსტრუმენტი გვაქვს, მეგობრებო, რომ შედეგიანი შეხვედრები ჩავატაროთ, შედეგიანი ურთიერთობები დავიწყოთ, ხო? Ну, არ ვიცი, აი ხანდახან აღარ ვიცი ხოლმე რომელი ერთი თქვა, იმდენად არის ბევრი ესეთი ინსტრუმენტები ჩვენთან. Да ამის შემდეგ, მეგობრებო, აი ამ ბრიფინგის მერე, როდესაც კითხვა პასუხის რეჟიმში ადამიანი შემოდის, ის უკვე ჩამოყალიბებულია რა უნდა. აი მერწმუნეთ, თავი არის, აი ეს ადამიანი ამ რაღაცა 4 პატარა ნაბიჯისთვის 1 თვე და 2 თვე არ ატაროთ. Ну, ზოგადად ვიძახი ატაროთ. 1 თვე და 2 თვე არ დაჭერდეს ამას. ამას ჭირდება, მეგობრებო, მაქსიმუმ 1 კვირა, რომ ჩვენი კლიენტი ასევე ნაცნობი თუ უცნობი თუ სოციალურ ქსელებიდან მოსული ლიდი თუ ვინც არ უნდა იყოს, ჩამოყალიბდეს თავის გადაწყვეტილებაში. და მეოთხე არის უკვე კონკრეტული შეხვედრა, სადაც პლატფორმაზე შეკალთ ეს ადამიანი, აჩვენებს საიდან რა უნდა გაკეთდეს, როგორ მოხდეს ფინანსურ ნაწილში გადარიცხვის სისტემა, როგორია, როგორ ავარჩევინოთ პაკეტი, ხო, როგორ ვაჩვენოთ დოკუმენტები, ხელშეკრულებები და ასე შემდეგ. კონკრეტულად შეყვოს პლატფორმაზე პირადად ვინმეს, ასე ვთქვათ, გზამკვლევი ჭირდება ვინმე, რომელიც ამას ამ ადამიანისთვის მოიცლის და გააკეთებინებს, ხო? და მორჩა, მაგრამ აქ მეტი არაფერი არ არის საჭირო. ხვდებით, როგორი საინტერესო 4-ნაბიჯიანი სისტემა გვაქვს. რას აკეთებს სპონსორი, როდესაც ახალი პარტნიორი ყავს, ასე ვთქვათ, ბაამაში? რას აკეთებს სპონსორი? ცით, აი მაგალითად, აი ამ საკითხებს, რაც აქ წერია, 7 ამოცანა სპონსორის. ეს არის ისეთ როგორი ამოცანები, რომ არავის არ დაავიწყდეს, შეიძლება თვითონ ამ წუთში არ აყავს ახალი პარტნიორი და ორგანიზაციაზე არც ფიქრობს და არის უბრალოდ ინვესტორი. უბრალოდ ინვესტორია და ეხა დღეს ჩვენ აგვესწრება, ხო? ეს არის შეხსენება, ნებისმიერ პარტნიორს ახსენებს კომპანია, რომ სულ არის 7 ამოცანა, რაც შეიძლება რომ შენ გააკეთო და ამის საფუძველზე შექმნა ორგანიზაცია. და ნახეთ რა არის ეს 7 ამოცანა. ძალიან მარტივი, უმარტივესია. დაველაპარაკოთ ახალ პარტნიორს თავის მიზნებთან დაკავშირებით. მიზნები, რომელიც Skyward Community-სთან აკავშირებს. რა იყო მისი მიზანი, რომ მოვიდა ინვესტიციის გაკეთება? რა არის მისი მიზანი ხვალინდელი, რომ მიიღოს დივიდენდი? როგორ შეიძლება მიიღოს დივიდენდი? ამას უხსნით, თქვათ, ხო, ამ მიზნებში და ამ მიზნებშივე ვეუბნებით, რომ თქვენ შეგიძლიათ დაგეგმოთ ჩვენ კომპანიასთან კიდევ უფრო სერიოზული მიზნები, ჩემი დახმარებით, ჩემი ხარდაჭერით და ასე შემდეგ. ამ მიზნებთან დაკავშირებით დაელაპარაკებით თქვენს საცნობს, თუ ვინც არ უნდა იყოს ახალ პარტნიორს, ვნებავთ ონლაინით, ვნებავთ ისე. მეორე რაც არის, აი ეს არის, მეგობრებო, ადამიანების რესურსების ბაზა. აი ასე ქვია, კი წერია აქ, სია არის ნაცნობთა სია, სახელების სია წერია, მაგრამ ეს არის ბაზა, რომელზედაც ადამიანს ეუბნები, რომ ასეთი ბაზა ნებისმიერ ადამიანს დაახლოებით 800-1000 ადამიანის შემადგენლობით აქვს. მაგრამ არ არის საჭირო 800 ადამიანი დაბადეთ აქ, არ არის საჭირო. თქვენ შეგიძლიათ თქვენი სანაცნობოდან, თქვენი ბაზიდან ამოიღოთ კონკრეტული ადამიანები, რომლებსაც თქვენი ხედვით, რომ მათ ეს აინტერესებთ, თქვენი ხედვით, რომ ისინი ამას გაიგებენ, შესაბამისობაში მოდიოდნენ ამ ჩვენ კომპანიასთან და ამ სფეროსთან, ასეთ ადამიანებს ამოარჩევს, დაპატიჟებს, გნებავთ ერთ პრეზენტაციაზე, გნებავთ მეორეზე, გნებავთ პირადად შეხვედრაზე სპონსორთან. ამიგეთ, აქვე სპონსორი გეგმავს დროს თავის ახალ პარტნიორთან, ეს არის აუცილებელი და მიეჩვევით კიდევაც დროის განაწილებას, არაჩვეულებრივი მიდგომა ეს, და ეხმარება როგორ დაპატიჟოს შეხვედრაზე თავისი ნაცნობი მეგობარი თუ ნათესავი თუ ვიღაც, არა აქ მნიშვნელობა, ხო? მასთან ერთად თქვენ ახალ პარტნიორთან ერთად ჩაატარებთ პატარა პრეზენტაციას მის სტუმრებთან, იმან უკვე ისის თქვენ რა დონეზე აკეთებთ ამას და თან გისმენთ, ხო? შემდეგ ამ ადამიანებს არტოვებენ უყურადღებო და ასწავლის სპონსორი, როგორ უნდა მიაქციოს ყურადღება, რამდენ დღეში, რამდენ ხანში უნდა დაურეკოს, როდის უნდა კითხოს და როდის უნდა შეახოდროს კიდევ, თქვათ, ლიდერთა საბჭოს ან ასე შემდეგ, ხო? რომ უფრო მეტად ან თუნდაც დაბადეჯოს იმ კითხვა-პასუხის რეჟიმში პრეზენტაციაზე კვირაობით, ხო? აი ასეთი სახით ამ ახალ ადამიანთან ნებისმიერ კითხვაზე გავდივართ პასუხებს. აი სულ ეს არის.
თუ არის მაგალითად ნაცნობი პიროვნება, ხო, რომელთანაც თქვენ ამ თემაზე ლაპარაკობთ, ოჯახის წევრია, მეგობარია, ახლობელია, პარტნიორია, იქ მით უმეტეს არანაირი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ფაქტია უკვე, რომ ის რაც არსებობს რეალურად მიწაზე გაკეთებული, აშენებული, დამტკიცებული პროექტები და თან ერთ-ერთი დიდი მტკიცებულება და დიდი ნდობის ნდობის ფაქტი ის არის, რომ თქვენ ხართ აქ. და როდესაც ეს ადამიანები ხედავენ, რომ ჩვენ აქ ვართ, ჩვენ ნდობა უკვე გვაქვს მოპოვებული და ამ კუთხით არანაირი პრობლემა მას უკვე აღარ აქვს. ხო, რომ შემოიდეს ჩვენთან და ჩვენთან ერთად გახდეს ინვესტორი. რა თქმა უნდა, მიზნებთან დაკავშირებით, თუ ამ ადამიანს უნდა კონკრეტული მიზნების კაივეის დაუკავშიროს, კონკრეტული ნაბიჯები ცხოვრებაში დაუკავშიროს ჩვენს კომპანიას, აი მასთან ერთად უკვე მიზნებს უფრო დაწვრილებით სხვა სახით გეგმავთ, ხო? რა თქმა უნდა, აქვე საუბრობთ 5-წლიან გეგმებზე, 1-წლიანზე, 6-წლიანზე, 1-წლიანზე და მოკლებადიან, გრძელვადიან მიზნებზე და ასე შემდეგ. ისე საინტერესოა. ხანდახან ადამიანები ფიქრობენ, რომ თავის ნაცნობებს ძალიან კარგად იცნობენ და როდესაც აი ამ პრობლემებზე იწყებს ლაპარაკს, იმიტომ რომ შეხვედრების პროცესში, როცა მეგობრობა არსებობს, შეხვედრების პროცესში შეიძლება ბიზნეს საქმიანობაზე ლაპარაკი არასოდეს ჩამოვარდნილა და თქვენ აღმოაჩენთ ძალიან ბევრ სიახლეს თქვენს მეგობრებში და თქვენ ახლობლებში, როგორი დამოკიდებულებით იქნებიან ამ ყველაფრის მიმართ. მოკლედ, აი მას რასაც აკეთებს ადამიანი, ხო, ყველაფერი უნდა ჩაიწეროს, რა თქმა უნდა, თავის უბის წინაქში, ყოველდღიურ წინაქში. იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება თავი გადავიღალოთ, საქმე საკმაოდ ბევრია კომპანიაში, ამიტომ ასეთ რაღაცებს ვიწერთ, რომ ან არ დაგვავიწყდეს და ან შეხსენებისთვის კონდეს აღნიშნული, ხო, და ზედმეტად არ დავტვირთოთ ტვინის უზრდები, რომ დავიმახსოვროთ ყველა და ყველაფერი, ვინ რა გითხა და ვისთა რა გავაკეთეთ. ამას ყველაფერს ვიწერთ, ასე ვთქვათ, ბლოკში, რეულებში, ხო? Ну, бизнесთან დაკავშირებით კარგი იქნება, თუ ადამიანს აინტერესებს ჩვენი პარტნიორული პროგრამა, აქვე გაარკვიოთ და დააგეგმინოთ თავის კვალიფიკაციები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ნებისმიერ ორგანიზაციაში მეგობრებო, ნებისმიერ ინსტიტუციაში, ნებისმიერ სამინისტროში, ну, ნებისმიერ სამსახურში, ხო? კვალიფიკაცია ყოველთვის უნდა იყოს პირდაპირ პროპორციული და ადეკვატური შენს შრომასთან და შენს ანაზღაურებასთან, ხო? ჩვენს კომპანიაში მეგობრებო, ნამდვილად ძალიან გამოკვეთილად იგრძნობა შემოსავალი, როგორც კი ადამიანი ხდება ლიდერის სტატუსის, მასტერის სტატუსის და ექსპერტის სტატუსის და კიდე ზევით. ხო? ეს იმ წუთში ეთყობა. თქვენ მე პლატფორმაზე ნახეთ, მე ხა ყველა დეტალში ვერ შევალ. როგორი საჩუქრები აქვს კიდევ კომპანიას დამსახურებულად იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც კვალიფიკაციაზე ფიქრობენ და კვალიფიკაციის ამაღლებაზე ფიქრობენ ჩვენ კომპანიაში. აქო მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვა. ჩვენი გუნდში, მეგობრებო, ჩვენ გუნდში ის ადამიანები, ვინც შემოვიდნენ ახლა ახალი პარტნიორები, მე თქვენ პირობასაც გაძლევთ და გარანტიასაც გაძლევთ, რომ თუ თქვენ გადაწყვეტთ ჩვენ კომპანიაში და თანამშრომლობას, თქვენ გეკნებათ უდიდეს საშუალებას შექმნათ საკუთარი გუნდი აქ. და რატო გეტყვით? იმიტომ რომ ჩვენ კომპანიაში, მეგობრებო, შემთხვევითი ხალხი ნამდვილად არ მოდის, შემთხვევითი. აქ მოდის მომზადებული ადამიანი. თუ მაგალითად სოციალური ქსელებიდან მოვიდა ვინმე, ლიდი ქვია მას, ხო? აი ის ლიდიც საკმაოდ დონეზე განვითარებულია. იმიტომ რომ ჩვენი პროექტის რეკლამა, რომელიც კეთდება სოციალურ ქსელებში, ეს არის ისეთი დონის, რომელსაც არ გამოეხმაურება ცოტა დაბალი ინტელექტის მქონე პიროვნება. იცოდეთ, რომ ჩვენს კომპანიაში მოდის ძალიან მაღალი დონის საზოგადოება, ციგნიერი, განვითარებული, ვისაც ინოვაციები უყვარს, ხო, ვინც ახალ ტექნოლოგიებში ცოტა ერკვევა, ახალ სტრუქტურებში ერკვევა და ასე შემდეგ. ესეთია ჩვენი საქმიანობა, მეგობრებო. ნამდვილად ესეთია, რომ შესაბამისობაში მოდიან ადამიანები და თუ კი თქვენ გინდათ გუნდი შექმნათ, თქვენს ცხოვრებაში გქონდეთ ეს გამოცდილება და პლუს ნამდვილად კავდეთ ღირსეული გუნდი, სწორედ ამ კომპანიაში უნდა გააკეთოთ ეს. იმიტომ რომ აქ არის მაღალი დონის საზოგადოება. მე ასე ვიტყოდი. და საერთოდ საინვესტიციო ფონდი Skyward Community-ის პლატფორმა, ზოგადად ანატოლი ლინსკის არის Skyway-ის ჯგუფი და ასე შემდეგ, ნამდვილად იკრებს თავის გარშემო განათლებულ ღირსეულ მაღალი დონის საზოგადოებას და ასეთი საზოგადოებიდან თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ არჩევანი, ვინ იქნება თქვენი გუნდის წევრი. და ეს გუნდის წევრი როგორ უნდა გახდეს, როგორ უნდა შექმნათ გუნდი, როგორ უნდა გახდეთ ლიდერი, ხო? როგორ უნდა გამოიმშაოთ უნარები ლიდერშიპის, ხო?
ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ჩვენთან ისწავლება, არა მარტო თეორიულად, არამედ პრაქტიკაში გაგახორციელებინებთ ამას. ჩვენი ბიზნეს გარემო, მეგობრებო, არის ძალიან კონკრეტულად მოგვარებული გარემო, სადაც კონკრეტულ საკითხებზე იმუშავებენ თქვენთან. კონკრეტულ საკითხებზე. Им позиция, сра позиция, თქვენ აირჩევთ, ეს იქნება კვალიფიკაცია, ეს იქნება პარტნიორული პოზიცია და ბონუსები და ასე შემდეგ შემოსავალი, ეს იქნება ინვესტორის პოზიცია, მნიშვნელობა რა აქვს. ყველა პოზიციას ეყოლება თავისი კონსულტანტი და ყველა პოზიციაში თქვენ ნახავთ განვითარებას. ყველა პოზიციაში, რა პოზიციაც არ უნდა ერთიო, თქვენ ნახავთ როგორ განვითარებას შემოგთავაზებთ აქ და როგორ წახვალთ წინ აი ამ კუთხით, ხო? Амитом гундис шекма სწორედ აი ამას უკავშირდება. ეს არის ძალიან დიდი შრომა, ძალიან დიდი გამოცდილება უნდა ამას, ძალიან დიდი რესურსი ჭირდება, აი ბევრი ჭირდება ყველაფერი, ხო? მაგრამ თქვენ მიხვდებით, რომ ჩვენ კომპანიაში აი პირდაპირ მიზანმიმართულად შეგიძლიათ იმუშაოთ ამ საკითხზე. თუ გინდათ, რომ ყავდეთ თქვენი გუნდი, თქვენ ამის შესაძლებლობა ნამდვილად მაქსიმალურად იქნება ჩვენთან, ხო? ის რომ მაგალითად ამ გუნდისთვის თქვენ გინდათ ვინმე ადამიანები კონკრეტულად მოიაზრებ. ძალიან ხშირად ახალი ადამიანები, პარტნიორები მოიაზრებენ ხოლმე ყველაზე თავის მხრად, მაგალითი მოვიყანოთ, მოიაზრეს მაგალითად ყველაზე მდიდარ მეგობარს, ან ყველაზე ჭკვიან მეგობარს, ან ყველაზე რაღაც გამორჩეულს, ან იტყვის, რომ ახლა ეს ამას გაიგებს და ეს ამას ვერ გაიგებს. ხანდახან ასე ხდება, ხო? იმიტომ რომ მათ უნდათ ხოლმე, რომ თავიან გუნჩი ეს ადამიანები ყავდეთ. რა თქმა უნდა, არჩევანი ყოველთვის არ ამართლებს, შენ რომ გინდა ესე არ არის. იმ ადამიანებსაც უნდა უნდოდეთ შენთან თანამშრომლობა. ამიტომ ეს მოლაპარაკების პროცესია. ამას ყველაფერს ჭირდება მოლაპარაკება. ჩვენ გუნდში, მეგობრებო, მოლაპარაკებების ხელოვნებას ეუფლება დღეს ძალიან ბევრი ადამიანი. გარდა იმისა, რომ ლიდერთა საბჭომ ევროპაში გაიარა გადამზადება. დღეს, მეგობრებო, 83 მონაწილე ზის ჩემს ტრენინგებზე სწორედ ურთიერთობების, მოლაპარაკებების, დამოკიდებულებების ტრენინგებზე. ეს ადამიანები დღეს ხვალ უკვე იქნებიან ამ საკითხებში პროფესიონალები და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ურთიერთობა გამოგივათ, კარგი თანამშრომლობა გამოგივათ. თუკი თქვენ მათი გუნდის წევრები გახდებით, მე ისინი გასწავლიან თქვენ როგორ უნდა შექმნათ საკუთარი გუნდი. ამას ყველაფერს, რაზედაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, ჭირდება განსაზღვრული რაღაც რაოდენობა ადამიანების რესურსები, ბაზა, რომლიდანაც თქვენ ამ ხალხს ამოარჩევთ. შეგიძლიათ ამოარჩიოთ, შეგიძლიათ ეს ნაბიჯები კიდე სხვანაირად გააკეთოთ. ამას გასწავლიან სპონსორები და მიხვდებით, რომ რთული ამაში არაფერი არ არის. თავი ის არის, რომ ჩვენ კომპანიას აქვს უკვე ძალიან დიდი იმიჯი, არის უკვე ძალიან დიდი კორპორაცია, გვაქვს უკვე რეალური პროექტები, რომელიც შენდება, გვაქვს უკვე რეალური შემოსავლები, რომელიც წლების განმავლობაში არ შეჩერდა, პირიქით მატულობს, ხო? გვაქვს ფაქტები ბოლო ერთი წლის განმავლობაში პანდემიის დროს, როგორ ვითარდება კომპანია და რა შეთავაზებებს გვიკეთებს კომპანია. აი სწორედ მაშინ, როდესაც პანდემია დაიწყო, მეგობრებო, ხო? თუ სხვა ორგანიზაციებში და სხვა კომპანიებში შემცირდა ხელფასები, გაუნახერდათ ხელფასები, ზოგი საერთოდ სახლში გაუშვეს, ხო? და ათასი რაღაცები მოხდა, ჩვენთან მოხდა ყველაფერი პირიქით. აი ყველაფერი პირიქით. მაშინ წამოვიდა დამატებითი შემოსავლები, მაშინ წამოვიდა დამატებითი შეთავაზებები, დამატებითი საშტატო ერთეულები და ათას რამეზე გვეპატიჟებოდა კომპანიამ. თავარია გამოგეყენებინა ეს საშუალება. ძალიან ბევრმა თქვა უარი, თქვა რომ მე ახლა ეს არ მინდა. მიუხედავად ისა სახში დაჯდა ყველა ამ პანდემიის დროს, ხო? მაგრამ ვინც მიიღო ეს წინადადებები და ვინც მიიღო და იშრომა ამისთვის, ხო? ნამდვილად მე გეუბნებით ჩემგან პირადად, რომ ეს იყო უდიდესი შემოთავაზებები და ეს გრძელდება. კიდევ და კიდევ გრძელდება კომპანიის მართლობითი საბჭო არის ჩართული ამ პროცესში, როგორ გაუკეთოს мотиваცია თავის თანამშრომლებს, რა სტიმული მისცეს, როგორ წაიყვანოს წინ, როგორ განავითაროს, ახლა კიდევ რაღაც დამატებითი ტრენინგებია დაგეგმილი და ასე შემდეგ. მოკლედ, კომპანიის სათავესგან ჩვენ ყურადღება არ გვაკლია, მეგობრებო, და არა მარტო ყურადღება, არამედ ძალიან ბევრი საინტერესო შემოთავაზებები გვაქვს, ხო? Ну, გასაგებია, ჩვენ ამას უკვე ვილაპარაკეთ, რომ როგორი შეთავაზებები შეიძლება გააკეთო სტუმრებთან, როგორ უნდა დაიწყო, როგორ განახორციელო ეს დაპატრიჟება და ასე შემდეგ და საუკეთესო სტარტი, საუკეთესო სტარტი ახლისათვის და ეს სტარტიც რომ არ ერქვას, რომ არ ერქვას, რომ ეს არის პარტნიორი და მუშაობს, აი ძალიან მარტივად სახში ყველა როცა მიდის, ჩვენი ინვესტორები როცა ახალ ინვესტიციებს აკეთებენ,
პირველად რომ მივიან, ამაყობენ ამით, ამაზე იწყებენ ოჯახში ლაპარაკს. და პირველი ყველაზე კარგი სტარტი გააკეთოთ თქვენ საქმიანობაში არის თქვენი ოჯახი. თქვენ შეგიძლიათ ოჯახში ძალიან მარტივად ივარჯიშოთ ამ საკითხებზე. დიახ, ბატონო. ჩვენ ასევე ვასწავლით, როგორ უნდა შეადგინო კვირის გეგმა. როგორ უნდა შეადგინო კვირის გეგმა და უკაცრავად. ხო, და აქვე ვასწავლეთ ჩვენ როგორ უნდა მართოს თავისი დრო, ჩვენმა პარტნიორმა როგორ უნდა განაწილოს თავისი დრო, როგორ უნდა განსაზღვროს თითოეული საათი და წუთი თავისი, თქვათ, ერთკვირიანი გეგმა, როგორ უნდა გააკეთოს, ხო? ესეც არის ისეთი უნარები, რომელიც უნდა გამოიმუშაოს ადამიანმა და თუ სისტემატიურად ექნება გაკეთებული აი ეს ცხრილი, მაგალითად, რასაც ჩვენ გაჩვენებთ ახლა სლაიდს, ხო? მერწმუნეთ, რომ ეს გადავა მერე ჩვევაში და ადამიანს ექნება ამ კუთხით ძალიან მოწესრიგებული თავის საკითხები, მოწესრიგებული ბიზნესი, მოწესრიგებული საქმიანობა, მოწესრიგებული ურთიერთობები და ყველაფერი იქნება მოწესრიგებული. ნუ ეს არის ერთ-ერთი პატარა, ასე ვთქვათ, შემოთავაზება აქაც გვაქვს ამ პლატფორმაზე, რომ ვაჩვენოთ ჩვენს პარტნიორებს, ხო? და რა თქმა უნდა, ის რომ ჩვენი საქმიანობა ყველაფერი აღირიცხოს ჩვენს ყოველდღიურ დღეურებში, ეს გასაგებია უკვე და მე ვფიქრობ, რომ ამას შეხსენება არც უნდა. ყველაზე მთავარი მინდა უთხრა დღეს ჩემს ახალ პარტნიორებს და რა თქმა უნდა ყველას, ვინც ესწრება ამ ტრენინგს, რომ მთავარი მეგობრებო არის საქმესთან დამოკიდებულება ერთი, სისტემატიურობა ორი, ერთგულება სამი. აი ეს სამი მნიშვნელოვანი ფაქტორი განაპირობებს თქვენს წარმატებას. კი, ჩვენ ვამბობთ, რომ ძალიან მარტივ ნაბიჯებს გაკეთებინებთ, რომ თქვენ მიაღწიოთ წარმატებას. რა თქმა უნდა, ეს არის მარტივი. შეიძლება ახალი ადამიანი ფიქრობს, რომ ჩვენთვის არის მარტივი, მაგრამ ახლისთვის არ არის მარტივი. ჩვენ ისე გაგაკეთებინებთ, რომ ეს იქნება ძალიან მარტივი თქვენთვისაც, გაგიმარტივებთ, მოგეხმარებით, ხარდაჭერას გაგიკეთებთ, მაგრამ ყველაზე მთავარი, რაც პარტნიორისგან გამოდიოდეს, ეს არის მეგობრებო, აუცილებლად სისტემატიურად კეთება აი ამ საქმის. ერთგული უნდა იყოს ამ ერთი და იგივე საქმის. თუ 10 ადგილას ადამიანის საქმეს აკეთებს და 10 ადგილას მუშაობს, არსად არ აქვს წარმატება. თუ კი აერჩევს ჩვენს უნიკალურ კომპანიას, უნიკალურ პროექტს, რომელიც ჩვენი შვილების მომავლისთვის არის გაკეთებული და დღევანდელი ცხოვრებისთვის, დღევანდელი ეკოლოგიური გარემოსთვის, ხვალინდელი დღისთვის, სუფთა ჯანსაღი ატმოსფეროსთვის და გარემოსთვის და არ ვიცი კიდე რა შეიძლება რომ თქვა ჩვენ პროექტთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი შეიძლება ვილაპარაკოთ, ხო? თუ კი თქვენ აერჩევთ ამ მიმართულებას, რომ ამ უნიკალურ პროექტში მიიღოთ მონაწილეობა, ეს ყველაფერი თან ახლავს ექნება, თან გექნებათ ცხოვრების მანძილზე. თუ კი თქვენ ამ დამოკიდებულებას გამოიჩენთ, დამოკიდებულება ამ პროექტთან, იმიტომ რომ შეუძლებელია დღეს გულგრილი იყოს ადამიანი ამ ჩამონათვალთან, რაც მე ვთქვი. შეუძლებელია იყო გულგრილი ეკოლოგიასთან, შეუძლებელია იყო გულგრილი, რომ ახალი მომავალი შეუქმნათ ჩვენ მომავალ თაობას, ხო? შეუძლებელია იყო გულგრილი ახალ ტექნოლოგიებთან, რომელიც უკვე მოიფიქრა ამ უნიკალურმა ადამიანმა ანატოლი იუნიცკიმ და დღეს ის უკვე ხორციელდება. შეუძლებელია ამის მიმართ იყო გულგრილი. შეუძლებელია. როგორ შეიძლება დღეს თანამედროვე 21 საუკუნის ადამიანმა რაიმე სიახლეზე თქვას უარი და თუ კი თქვენ აქ თანამონაწილეობაც გეთავაზებად, თანაც ისეთი მოტივაციით, რასაც ქვია შემოსავალი, რომელიც სისტემატურად 2014-დან 21 წლამდე აქვს ჩვენს პარტნიორებს და რეალურად ისინი ძალიან კმაყოფილები და ბედნიერები არიან, შეუძლებელია ამას გვერდი აუარო და ამაზე არ ვიფიქროთ, მეგობრებო. ეს არის შეუძლებელი. დაფიქრდით, მე ყველა ჩვენ პარტნიორს მინდა აქედან ასეთი, ასე თუნდაც მოწოდება დაარქვით ამას. ამაზე საუკეთესო პოზიტიური, სასიკეთო, საშვილიშვილო, სამემკვიდრეო საქმეს უბრალოდ ცხოვრებაში ვეღარ ნახავთ. ისეთი საქმე გეთავაზებათ, რომ თქვენ ამაში მონაწილეობა მიიღოთ,
როგორ გითხრათ, ძალიან ღირსეული ადამიანი გახდებით დღეს თუ არა ხვალ აუცილებლად, იმიტომ რომ ამის საშუალება ყველა ადამიანს არ ეძლევა. ძალიან ბევრს უნდა რომ გააკეთოს სიკეთე, აი მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, მე მინდა რომ ვაკეთოს სიკეთე, მე მინდა რომ სიყვარული დავთესო, მე მინდა რომ ვიზრუნო ამაზე. აი რაღაც გლობალური ოცნებები და გეგმები აქვს ადამიანებს, ხო? თუ არა აქ სად შეიძლება ადამიანმა აი ეს უნიკალური თავისი გეგმები განახორციელოს, მეგობრებო. ასეთი პროექტები განაბევრია დღეს მსოფლიოში, ან ბაზარზე, ან საქართველოში, ან არის რა ასეთი შემოთავაზებები სადმე? აბა დაფიქრდეთ კარგად, ნამდვილად არ არის. თუ კი ჩვენ გავხდებით ამ საქმის ერთგულები, აი ეს ერთგულება, დამოკიდებულება ამ საქმესთან და მისი სისტემატიურობა მოიტანს ზუსტად იმ შედეგს, რაზედაც ჩვენ ლაპარაკობთ და ვარქმევთ ამას სწორედ იმ სიტყვას, რასაც ქვია წარმატება, მეგობრებო. და ეს წარმატება არ იქნება მხოლოდ თქვენი პირადი წარმატება, ეს წარმატება იქნება მთელი თაობების წარმატება, ეს იქნება ქვეყნის წარმატება, ეს იქნება მთელი კომპანიის წარმატება და რა თქმა უნდა თქვენი მეთაურობის წარმატება, იმიტომ რომ თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება ჩვენიერ დღეს, რომ აი ამ უდიდეს გლობალურ საქმეში მიხმარებოდით სამყაროს, პლანეტას და ბოლოს და ბოლოს ყველაფერი მიდის ჩვენ შვილებთან. ჩვენი შვილების მომავლისთვის ვაკეთებთ ამას. ჩვენი შვილები ჩვენ სასახლეში რო იქნებიან, აი ამ გარემოში უნდა იცხოვრონ, სადაც აღარ იქნება აღარ გამონაბოლქვი, აღარ იქნება არანაირი ნეგატიური ფონი ატმოსფეროში, აღარ იქნება ეს არაფერი, იქნება მხოლოდ სილამაზე, სიყვარული, სითბო, ეკოლოგიური გარემო, გამწვანებული ქვეყანა და რა თქმა უნდა ის კეთილი საკეთილდღეო, რაც ყველა ადამიანს შეიძლება თავის კეთილდღეობისთვის, ის თუ გინებავთ დაარქვით ამას ფული, თუ გინებავთ დაარქვით შემოსავალი, იმიტომ რომ იმ დროისთვის უკვე თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენი შვილებისთვის ეს დივიდენდები იქნება ძალიან მაღალი შემოსავალი, შეიძლება ძალიან ბევრს ეს საქართველოში არ ქონდეს. მე არ ვიტყვი თან სოფლიოზე, მაგრამ საქართველოში როგორც მე მაქვს ინფორმაცია და მე მიმიწოდება ბაზასთან ხელი, ასე ვთქვათ, ეს არის 2000-მდე ადამიანი და საქართველოს თუ 2000 ადამიანი ეყოლება ასეთი კომპანიის ინვესტორი, რომლებსაც ექნება ესეთი დივიდენდები ამ უნიკალური ახალი სფეროს, სატრანსპორტო ინდუსტრიის ახალი სფეროდან, რომელსაც ქვია სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიები, ხო? მე ვთვლი, რომ ქვეყანაში იქნება ძალიან დიდი წინსვლა თუნდაც ეკონომიკაში, ხო? აი ასე უნდა ვუყუროთ ამ პროექტს. აი ასეთი გეგმები ნახონდეს ამ პროექტთან. პატარა გეგმებს, პატარა ხედვებს არ ითვალისწინებს. საკმაოდ დიდი, გლობალური და ღრმა ოცნებების პროექტია, მეგობრებო, და მე ვფიქრობ, რომ დღეს მოსულ ადამიანმა ეს ნამდვილად უნდა იგრძნოს, რომ სულ პატარა დრო დარჩა იმისათვის, რომ გახდეთ ინვესტორი და თანაც სერიოზული ინვესტორი, იმიტომ რომ არის გამოცხადებული აქციები ანატოლი უნსკის მიერ. ხშირად აკეთებს ამ აქციებს, აი ხაც მის დაბადების დღესთან დაკავშირებით აქცია იყო და დასრულდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მე-15 ეტაპზე გადასვლის პერიოდშიც იქნება კიდე რაღაც გლობალური დიდი აქცია და ამ აქციების პერიოდში ისეთი რაღაცები ცხადდება, სადაც მაინც მე ვფიქრობ, რომ რაოდენობას აქციებისასაც მნიშვნელობა ექნება და თქვენ საშუალება გაქვთ ახლა, გამოიყენოთ ეს მომენტი და ის ღირებულება, რაც ამ აქციების რაოდენობას აწერია დღეს საინვესტიციო განყოფილებაში პლატფორმაზე, ყურადღება მიაქციოთ, მეგობრებო. რას ნიშნავს მაგალითად, ხო, $1000-ად ვიყიდო 31000 აქცია, რას ნიშნავს? როდესაც ერთი აქცია $1, ერთი ნომინალური ღირებულება $1-ის ტოლფასი უნდა გახდეს, 31000 აქცია რას ნიშნავს? უკვე გასაგებია, ხო? და ესე HR-ზე 31000 ნამდვილად არსად არ არის. თუნდაც იყოს მოლოდინის რეჟიმი 1 წელი, ან თუნდაც იყოს 2 წელი, 3 წელი, არც 3 წელი არ არის ბევრი იმისათვის, რომ 31000 თუნდაც დოლარის სახით განაღდება, რომ მოხდება ჩვენეს ავიღოთ. ამავე დროს პარალელურად იგეგმება ბირჟაზე გასვლა და ნუ 1000 კიდე სხვა რაღაც. მე არ შევიჭრები საპრეზენტაციო მასალაში, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება კვირას მიმოხილვითი საინფორმაციო პრეზენტაცია, უნიკალური ასე ვთქვათ, მასალით ვაკეთებ ხოლმე ამ პრეზენტაციას, იმიტომ რომ ეს მასალა არის ცხელ-ცხელი მასალა, სრულიად ახალი მასალა, არ გადის კვირა, მეგობრებო, სადაც ყველაფერი სიახლე რაც ხდება კომპანიაში, სათაო ოფისში, დუბაიში,
ბელორუსიაში თუ კირამესი ახლა ხდება, ყველა დეტალი ყოველ კვირას გადაიცემა ჩვენი პირდაპირი ჩართვით ვებინარში ზუმის პროგრამით. ეს აუცილებლად დაიმახსოვრეთ და როგორც წესი ახლა მაგალითად ოჯახებში არის ასეთი ტრადიცია, რომ გათენდება 7 საათი ტელევიზორს უნდა დააჭირონ ხელი, დაამდება თუ საღამო სამსახურიდან მოდიან და ტელევიზორს უნდა დააჭირონ ხელი, პულს და ჩართონ და უსმინონ 1000 რაღაცას, რაც აინტერესებთ თუ არ აინტერესებთ, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ტელევიზია ჩვენ რასაც გვაწვდის ინფორმაციას ჩვენი პირადი სიკეთისთვის, იქ ჩვენ ვერაფერს ვისმენთ, გარდა იმისა, რომ უნდა დავითრგუნოს, დავითრგუნოთ, მოისმინოთ 1000 ნეგატივები დილის 7 საათზე და რასაც საინფორმაციოში იწყება სიკვდილი და მთავრდება არის რაღაც კვლელობები და ასე შემდეგ, მეგობრებო, კვირას 9 საათზე, ყოველ კვირას საღამო 9 საათზე უნიკალური გადაცემის თანამონაწილე გახდებით, პირადად იქნებით ამ ტელეხიდზე. შემოხვალთ ზუმის პლატფორმაზე, გამოქვეყნებული იქნება ეს ბულები, მიიღებთ პირადად მონაწილეობას, ჩაერთვებით აი ამ პროცესებში და ყველაზე თქვენ ამაყები იქნები და საკუთარ თავს ეთქვით მადლობას, რომ ამ უნიკალურ პროექტში, ამ გლობალურ სასიკეთო საქმეში მიიღეთ მონაწილეობა. აი ამით მინდა მე დავასრულო დღევანდელი ვებინარი, გისურვოთ წარმატებები და გისურვოთ, რომ გახდეთ ჩვენი პარტნიორები, იცით როგორი პარტნიორები, აქტიური პარტნიორები, რომლებიც მართლა მიიღებთ მონაწილეობას ამ პროექტის განვითარებაში, კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო, ნახვამდის.